მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს კონსტანტინე გამსახურდიას რომანზე დიდოსტატის მარჯვენა. სამწუხაროდ ჩვენ ბოლო საუბარი გვაქვს ამ რომანზე, მესამე შეხვედრას ვუთმობთ და დღეს ალბათ უნდა ვისაუბროთ მე ვიტყოდი რომანის ყველაზე მთავარ გმირზე. მე ვახსენე უკვე, რომ ბოლო სიტყვაში მწერალს მოუწია თავის მართლება. მეფე გიორგი არ არისო რომანის მთავარი გმირი, მაგრამ მე ვფიქრობ მკითხველმა ძალიან სწორად წაიკითხა თავიდანვე რომანი დიდოსტატის მარჯვენა და შეიძლება ითქვას არსაკიძეზე არანაკლებ მთავარ გმირად სწორედ გიორგი მეფე მიიღო. მაინც რატომ იყო თავის მართლება ბოლო სიტყვაში საჭირო? ერთი შეხედვით თითქოს ამბობს ხომ, რომ მე ვეცადეო ამესახა ხელოვანის ბედი ტირანულ სახელმწიფოში და ამიტომ მთავარი კითხვა, რომელიც მკითხველის წინაშე დგება, ეს გახლავთ: რამდენად არის ტირანი მეფე გიორგი? მე მინდა თქვენც იფიქროთ ამაზე. და სანამ მეფე გიორგის პორტრეტს სამწუხაროდ ძალიან მოკლედ დროის ფორმატის გამო არ გვაქვს საშუალება გავშალოთ მსჯელობა, მე მინდა ერთი ფილოსოფიაში საკმაოდ მიღებული აზრი გაგაცნოთ. სახელმწიფოს მორალი არ აქვს. სახელმწიფოს არავინ არ განსჯის მორალური კატეგორიებით. არავინ არ გეტყვით სახელმწიფოზე, რომ ეს საქციელი მორალურია. მორალი პიროვნების, როგორ ვთქვათ, ღირსება. სახელმწიფოს სხვა კრიტერიუმით ზომავენ: სამართლიანობა და უსამართლობა. ნათქვამია ხო, ყველასთვის ცნობილი ფრაზა: რაც მიეტევება იუპიტერს, არ მიეტევება ხარს. რატომ გავაკეთე ასეთი შესავალი? რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მკითხველი. ჩვენ ყველანაირი საზომით გვაქვს უფლება გავზომოთ პერსონაჟი. მაგრამ ერთი მარტივი ჭეშმარიტება მინდა შეგახსენოთ. როდესაც მე უზარმაზარ რკინის, ვთქვათ, კარადას წონი. და წონი, აი თუნდაც რაღაც ბეჭეც, ხო, პატარა ბეჭეც. სასწორის მეორე მხარეს მე ვცვლი საწონ მასას. ერთს ზომავ ტონნებით, ხოლო მეორეს გრამებით. ანუ რა მინდა ვთქვა? ჩვენ ორი გიორგი გვყავს რომანში. ერთი, ეს გახლავთ მეფე გიორგი და ის აუცილებლად უნდა ავწონოთ და გავზომოთ მეფის საზომით და აქედან გამომდინარე, როგორი მეფეა იგი. ხოლო მეორე გლახუნად გადაცმული და არა მხოლოდ გლახუნად გადაცმული, თავის ვნებებს აყოლილი, ხო, გიორგი, ადამიანი გიორგი. ვასილ ბარნოვს აქვს ერთი ფრაზა: ძიმია გვირგვინი სამეფო, მაში კვდება ადამიანიო, ხომ? თანამედროვე პოლიტიკოსებსაც ხშირად აქვთ პრეტენზია, რატომ განიქიქავენ მათ ცხოვრებას, რატომ უყურებენ მათ პირად ცხოვრებას ესეთი გაფართოებული თვალებით. რას ვიზამთ? როდესაც სახელმწიფოს მართვის, ადამიანთა მართვის სადავეს იღებ, ძალიან ბევრ რაღაცაზე გიწევს უარის თქმა. და აი, როდესაც ვასილ ბარნოვის ამ სიტყვებს ვკითხულობ, ძიმია გვირგვინი სამეფო, მე სულ მეფე გიორგი მიდგას თვალწინ. და მე მგონი თქვენც გაიხსენეთ, 12 წლის იყო, როდესაც სამეფო სკიპტრა მიაჩეჩეს ხელშიო, ხო, გვირგვინი დაადგეს და სკიპტრა მიაჩეჩეს. მას შემდეგ ესმის: მეფე ხარ და ხამს, მეფე ხარ და გმართებს, მეფე ხარ და გევალებ. ასეთ წუფებში მეფეთ არ ყოფნას ნატრობდა გიორგი. აი ასეთ იწყებს გიორგის პორტრეტის ხატვას და გიორგი, ნუ რა თქმა უნდა, რომანის დასაწყისშივე ვეცნობით ჩვენ გიორგის, როგორი აი ფუნდამენტური პიროვნებაა გიორგი მეფე. და ეხლა ხვდებით ალბათ, რატომ არ აწყობდა ბჭყალებში მწერალს მთავარ გმირად გიორგი გამოეყვანა. როგორ სტალინურ ეპოქაში შენ წერ მონარქისტ მეფეზე, რომელიც საქართველოს ერთიანობისთვის ყველაფერს გადადებს გვერდზე, ეხლა რა თქმა უნდა, ამას არაპატიებდნენ. ამიტომ შეიძლება ითქვას სათაური დიდოსტატის მარჯვენა, ანუ არსაკიძე რომ გაიყვანა მთავარ გმირად სათაურში, ამით რომანიც გადაარჩინა და თავისთავიც გამსახურდიამ, ხო? იმიტომ რომ გადარჩა მთვარის მოტაცების დაწერის დროს. და ყველაზე მთავარი, მე რომ მკითხოთ, ვეთანხმები ბევრ კრიტიკოსს, რომელსაც მიაჩნია, რომ კონსტანტინე გამსახურდიას შემოქმედების მწვერვალი ეს არის, მთვარის მოტაცება, და ამაზე დიდი რომანი მე-20 საუკუნეში ალბათ იშვიათად დაიწერა და დაიწერება.
სადაც ბოლშევიზმს ყველაზე დიდი განაჩენი გამოუტანა გამსახურდიამ, როცა არდიდებური, ენგური, ბოლოს მთვარესაც კი მოიტაცებს და მთვარის მოტაცება ვეფხისტყაოსანს გაგახსენებთ, ნახეს მზისა შესაყრელად გამოეშვა მთვარე გველსა, ჩვენ ვიცით ეს რასაც ნიშნავს, რა მოიტაცეს ამ ბოლშევიკებმა, ეს უკვე ნათქვამი აქვს მთვარის მოტაცებით, მაგრამ ახლა უკვე როცა დიდოსტატის მარჯვენას წერს, ის ვერ გამოიყვანს მთავარ პერსონაჟად, ბჭყალებში ვერ გამოიყვანს, იმიტომ რომ მე რომ მკითხოთ, მაინც მთავარ პერსონაჟად რჩება გიორგი. მაინც ვინ არის მეფე გიორგი? ძალიან ბევრი, თქვენ იცით, რომ ბოლო სიტყვაობაში საუბრობს, რატომ უყვარს, მაგრამ ყველაზე მთავარი მეფე გიორგის სახის ანალიზისას, ყველაზე მთავარი, რაც ჩვენს თვალწინ მოდის, ეს გახლავთ მეფე გიორგი არის ბიზანტიის მოწულე. მაინც რა ალეგორია შეიძლება იკითხებოდეს ყველაფერ ამის მიღმა. გარდა იმისა, რომ ისტორიულ რეალობასაც ეხება და ბიზანტიის იმპერიაც, სხვათაშორის ერთმოწმუნე რუსეთის იმპერიასავით, ჩვენივე ჯვრით მოდიოდა, მაგრამ თავისი ზრახვები მანაც აისრულა, ისევე როგორც მეფის რუსეთმა. თქვენ გახსოვთ, მთელ რომანს ლეიტმოტივად გაზდევს, როგორ არ უყვარს ბიზანტიელები მეფე გიორგის. მეფე გიორგი ყველა რამდენიმე ენა იცის, არაჩვეულებრივად იცის ბერძნული, არაბული, მაგრამ ის არასოდეს არ ლაპარაკობს სასახლეში ბერძნულად. Ну, თავიდან ბოლომდე ეროვნული გმირია მეფე გიორგი, აი ძალიან ბევრი რო არ ვისაუბროთ. არ არის მორწმუნე, აი რამდენიმე ფრაგმენტული დეტალი გამოყოთ. არ არის გიორგი მორწმუნე, პირიქით თქვენ იცით მელქისედეკის შეგონებები, ეს მარიამის და მისი მეუღლის, რომელიც პოლიტიკური ქორწინებით იცით ხომ, ყავს და რომელთანაც არაკავშირებს ის საოცარი ვნებიანი სიყვარული, რაც დაეტაკება შორენას, საუბედუროდ შორენასთან შეხვედრის შემდეგ მეფე გიორგის. არ არის დიდი ქომაგი თითქოს, ხო, ქრისტიანობის. თუმცა ვერც იმას იტყვი, რომ ურჯულო მეფეა, მაგრამ სვეტიცხოვლის აგება, რომელიც სხვათაშორის ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ფარსმანს პარსი სწორედ ამას ეუბნება, რომ ციხე გოდოლებს ვეღარ აშენებენ, თუ სვეტიცხოვლს ამხელა ფინანსურ, მატერიალურ, ხო, სახსრებს დაახარჯავენ. იცის გიორგიმ რა მხელა მნიშვნელობა ქვეყნისთვის სვეტიცხოვლს. აი გიორგი მეფის ყველაზე დიდი ღირსება გახლავთ ის, რომ ის არის, გახსოვთ ახლა ცნობილი აღსარება, საკუთრივ პერსონაჟს რა ათქმევინა სიკვდილის წინ, სხვათაშორის გლახუნას ფორმაში მოკვდა მეფე გიორგი. ის არ მომკვდარა როგორც მეფე, ის მოკვდა როგორც ადამიანი, ხომ? გლახუნან გადაცმული. გახსოვთ რა თქვა? ლოთიც ვიყავი, გულღრძოც, თითქმის ყველა ცოდვა აღიარა, ჭიაბრის სიკვდილიც, თავისი სისასტიკე. მაგრამ ერთ ისეთ წინადადებას ამბობს, რომელიც აი როგორც დასაწყისში გითხარით, წონის ყველა იმ ადამიანურ ცოდვას, რომელიც მას ჩაუდენია. და ეს ერთი წინადადება გახლავთ ცნობილი ფრაზა. ყველაფერი ვიყავიო, გახსოვთ ხო? სამწუხაროდ მოკლედ უნდა გითხრათ ეს მონოლოგი, მაგრამ ჩემი ხალხისთვის არასოდეს მიღალატია. აი ასეთად რჩება ბოლომდე მეფე გიორგი. ჩვენ წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ, როგორ ვერ გადაწონა შორენას სიყვარულმა სვეტიცხოველი. ვერც გიორგისთვის საქართველო ვერ გადაწონა შორენამ. აი ეს არის გასაოცარი, ეს ორი გმირი, რაყიფი, მტერი ერთმანეთის ღირსებით, არსაკიძე და გიორგი ძალიან გვანან ერთმანეთს. გახსოვთ ის არაჩვეულებრივი სცენა, როდესაც შორენას მამა თალაგვა კოლონკელიძეს მეორე ჯერ უკვე შეთქმულებაში მონაწილეობას აღარ აპატიებს მეფე გიორგი. და აი როდესაც შორენა თხოვს, რომ შეიბრალოს მამა. აი, კითხულობ რომანს და ზუსტად იცი, რომ იმდენად დიდია გიორგის სიყვარული შორენასადმი, რომ სიცოცხლესაც კი უყოყმანოდ დათმობს და ამის ბევრი ადგილია, ხო, ბევრი ეპიზოდი. მაგრამ გახსოვთ გიორგის სიტყვები, თავჩაწეული რომ ეუბნება შორენას, ომში სპასალარიან ბრძანებელი. აი, ვერც შორენამ ვერ გადაწონა საქართველო. საოცარი პერსონაჟია კი,
ერთ მხრივ სასტიკიც შეუბრალებელიც, ახლა ძალიან დიდ კამაც იწვევს და გრიგოლ რობაქიძემ სხვათა შორის როდესაც გააკრიტიკა რომანი დიდოსტატის მარჯვენა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მკრეხელობად ჩაუთვალა მწერალს ის ფაქტი, რომ ჯვარი მოაწამლინა, ხო, კათალიკოს და ისე მოწამლა ჭიაბერი და ნუ რას უშვება მამამზეს, როგორ დათხრის თვალებს და გიორგი შეუნდობელია საქართველოს მოვალეთა ერისთავების მხრიდან, მაგრამ რამდენად შეიძლება ეს შეუბრალებლობა ტირანიად მოვნათლოთ, ამაზეც ძალიან კარგი იქნება თუ იფიქრებთ. და ყველაზე მთავარი გახსოვთ, როდესაც კონსტანტინე გამსახურდიას უთხრეს, რომ რატო არ ასახეო გარებრძოლები და მთელი რომანი დაუთმე შინა აშლილობას, ხო, შინა ომებს, კონსტანტინე გამსახურდიამ აბსოლუტურად მართებულად უპასუხა, რომ ყველა ერი, რომელიც დამხობილა და განადგურებულა, სწორედ შინა ომებით განადგურებულა. და არ შეიძლება ამის ანალოგი მე-20 საუკუნეშიც არ მოძებნოთ, ხო? აი, საოცარი, როგორ მირბიან ტერთან ჭიაბერი, თალაგვა, მამამზე მზადარიან ყველაზე და ყველაფერზე გაყიდონ მეფე გიორგი. გაიხსენეთ რა დანოსები ჩადიოდა ქართველების მხრიდან კრემლშიც, ხო? და ფაქტობრივად ყველა იმ სადამსჯელო ექსპედიციას ქართველები მოუძღოდნენ ხოლმე. და ასე შემ ძალიან ბევრი ანალოგის პოვნა შეიძლება, მოკლედ, დიდოსტატის მარჯვენაში. ხოლო მეფე გიორგის სახით ხატავს რაღაც განუმეორებელ მონარქს, რა მხრივ განუმეორებას. ყველაზე ძვირფასი რაც არის მეფე გიორგიში, ეს გახლავთ საოცარი ერთგულება თავისი ქვეყნისა. რაღაც ორი გიორგი, ახლა ჩვენ ვეღარ ვასწრებთ, როგორი აბსოლუტურად თვინიერი ბუნების არის, როცა თავის მეგობრებთან ერთად, ხო, გადაცმული გლეხურად გლახუნა ავშანის ძეთ, როგორ ნადირობს, როგორ არეშინია იქ ღვინის დალევა, როგორ უყვარ, იმიტომ რომ იცის, რომ იქ მოწამლული ღვინო არ იქნება. სხვათა შორის სიკვდილის წინაც, ხო, პიპას აბარებს თავის აღსარებას და უბრალო დიაკვნის მოყვანას თხოვს და არა კათალიკოსისას. და მე ვიცი, რომ მეფე გიორგის ტრაგიკულ სახეზე თქვენ ძალიან ბევრს იმსჯელებთ და ისაუბრებთ. ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვასწრებთ იმ საოცარ პერსონაჟებზე საუბარს. აი, მე არაფრით არ შემიძლია შორენას სახე, თუნდაც ორი სიტყვით არ გამოვყო. ხო, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ასევე ტრაგიკული პერსონაჟისა. შორენას, რომელსაც სხვათაშორის რომანში ორი სიმბოლო აქვს. ერთი ნებიერა, გახსოვთ ირემი, ხო, რომლის დედამაც ქარაფებიდან გადაეშვა და ასე დაასრულა სიცოცხლე, ისე როგორც დაასრულებს შორენა სიცოცხლეს, ხო, ისიც ქარაფებიდან გადაეშვება, როდესაც გაიგებს არსაკიძისთვის მკლავის მოკვეთის ტრაგედიას, უკვე მონაზვნად შუშანიკად აღკვეცილი ბედიის მონასტერში. შორენა ასე ამთავრებს თავის ტრაგიკულ სიცოცხლეს. შორენა თავიდანვე მსხვერპლია. აი, რაღაცა ლაზისტანის ზღვაუღელავს, ნუ არ ვიცი, არამიციერი სილამაზეა შორენა, მაგრამ ყველა ადამიანი, ვისაც ის უყვარს, უბედურდება. იმიტომ რომ უბედურია თვითონაც. ერთი სიმბოლო თუ ნებიერაა ეს თავისუფლების, მეორე სიმბოლო არ დაგავიწყდეთ, ავაზაა შორენასი. ხომ არ დაგავიწყდათ შორენა იმ ენით უთქმელი სილამაზის გაგრძელება ვეფხისტყაოსანში ნესტანის სახით რო გხვდებათ, ხო? ნესტანის, რომელიც ერთ დროულად არის რაღაც საოცარი ქალურობის და ვეფხვივისი სიმბოლოა. შორენას და ავაზასი არ იყოს, იმიტომ რომ შორენა მეომარი ქალია ამავე დროს. გახსოვთ, ის არ შეარჩენს მეფე გიორგის მამის თვალების დათხრას. შორენამ ალბათ იცის გულის სიღრმეში, რომ თალაგვა კოლონკელიძე იმსახურებს თვალების დაჭრას, მაგრამ შორენა სარეცელს არ გაიყოფს მამის თვალებდამთხრელთან და ის საოცარი დიალოგები, რომელიც აქვს მეფე გიორგისთან, და სხვათა შორის შორენას ეს ავაზის ბუნება მეფე გიორგის აქეთ ტყვედ აგრძნობინებს თავს და ის არაჩვეულებრივი ეპიზოდი გაიხსენეთ, როდესაც შორენა პირდაპირ ეუბნება, ხო, მეფეს, რა გინდაო მამას თვალები დათხარე, მე თავისუფლება და წამართვი და კიდე ყმისგან მეც რაღაც ელი და ღმერთმა არ იცოდეს, ვინ არის აქ უფრო დიდი ყმა, მეფე გიორგის სიტყვები. მოკლედ, ესეც ტრაგიკული პერსონაჟი და რომანი მეფე გიორგის სიკვდილით, არსაკიძის და მეფე გიორგის სიკვდილით, შორენას სიკვდილით, სიკვდილებით თავდება. და ერთი რამ არის ძალიან უცნაური, სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ რომანზე მსჯელობა. იცით, კონსტანტინე გამსახურდია შეიძლება ითქვას ქართველ მწერალთა შორის ერთ-ერთია, კიდევ კარგი არა, ერთადერთი, რომელსაც აი ყველანაირი ცილი რო დასწამო, ხო, მის უცნაურ ხასიათზე და ათასი მითქმა მოთქმა,
აი მეფე გიორგისი არ იყოს საქართველოსთვის არასოდეს უღალატია. ის ჩოხა, ის სტილი, რომლითაც ის, ნუ ვერ ვისაუბრეთ როგორი ქართული წერს, ხო? როგორი ქართული თააღორძინა. ეს მანერობა, ეს ძველი ქართული სტილი, სხვათა სიტყვის ოო, ეს ფერების გამ მერჩულეს ენისკენ მიიხედა, როგორც თვითონ თქვა, რა წინ მერჩულესაკენ, იმიტომ რომ გაღატაკებულ ბოლშევიკურ მწერლობას აი ესეთი სიტყვაკაზმული რომანი დაუდო იმის საილუსტრაციოდ, როგორ უნდა წეროს ქართველმა მწერალმა. და აი სამწუხაროდ კონსტანტინე გამსახურდია, ჯერ კიდევ სრულად უწვერული მის ბიოგრაფიას რო წაიკითხავ, ცხრა მუხელებთან ერთად ქუთაისში ბაგრატის ეზოში დადო ფიცი, რომ საქართველოს გაათავისუფლებდა და ალბათ ძალიან დიდი ტრაგედია, რომ აი ეს მწერალი, რომლის მთავარი იდეალი საქართველოს თავისუფლება იყო და მე კიდე ხას უსვამ, ის არის თვარის მოტაცების ავტორი და ჩემი თხოვნა იქნება წაიკითხოთ ეს გენიალური რომანი. აი მე რომ მკითხოთ, ყველაზე დიდი რომანი აი ამ ახალ ეპოქაზე, მის თანამედროვეობაზე დაწერილი ყველაზე გაბედული რომანი და ვერ მოესწრო. მაგრამ არის რაღაც ბედის, არ ვიცი რა, რაღაც კანონზომიერება ალბათ იმაში, რომ სწორედ კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახში აღზრდილი ადამიანი იქნება დამოუკიდებელი საქართველოს პირველი პრეზიდენტი. და სხვათა შორის, საუბედუროდ ამას ვერ მოესწრო, მაგრამ საბედნიეროდ, როგორც ერთხელ თქვა ერთ-ერთმა კრიტიკოსმა, საბედნიეროდ კონსტანტინე გამსახურდია ვერც თავისი შვილის სიკვდილს ვერ მოესწრო. და ძალიან გავდა ეს სიკვდილი მეფე გიორგის ტყეში უთვისტომოდ სიკვდილს. და აი როდესაც რომანს კითხულობდა, მესაფლავე გაჭრის გიორგის საფლავს და იტყვის, არც სიკვდილში ქონია მეფე გიორგის, ბედიო, გინდა არ გინდა გამსახურდიების ოჯახის ალბათ ტრაგედიაც გაგახსენდება. ჩვენ სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ მსჯელობა კონსტანტინე გამსახურდიას არაჩვეულებრივ რომანზე დიდოსტატის მარჯვენა. მე გთხოვთ, თქვენ იფიქროთ მწერლის მხატვრულ სტილზე, იფიქროთ იმ თავისებურებაზე, რითიც როგორც მხატვრული ნაწარმოები გამოირჩევა დიდოსტატის მარჯვენა. ასე რომ გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.